მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნინია. დღეს სავსე მთვარეობაზე მინდა ჩაგიტაროთ ასეთი რიტუალი. აქ ვიმუშავე უკვე მე ერთი წუთი, ამასაც ავანთებ ერთი წუთით. ვიმუშავე უკვე მე აქ თქვენი ნებართვით. ჩემს სანთელს ავანთებ და შავი სანთელი დაგვჭირდება, რომ წაიღოს ნეგატივი. აი ასე. მართლა ძალიან დაღლილი ვიყავი, მაგრამ აჰა, ამას ესე ავანთებ ერთი წუთით. თქვენთან ერთად მინდოდა აი ეს ამენთო ეს ყველაფერი. მოკლედ, რაშია საქმე, თემა. ნუ კი, დღეს ახლა ისეთი დღეა. ნუ მე ჩაწერას ვასწრებ. დღეს ისევ, მერე კიდე სამი დღე გაგრძელდება მაგარი ენერგიები. ნუ ფული რა თქმა უნდა. ფული მოვიზიდოთ, მაგრამ ფული კარგია. ყველაფერი კარგია და რისი თქმა მინდა, რომ თუ ესე იგი, ძირითადად მე მინდა, აი ესეთი ვარიანტია, უყურეთ, რვიანში. ბარაქა ჩქარობს. აქ რუნები მაქვს დახატული მწვანედ, ნუ არა ჩანს, მაგრამ არა უშავს, მთავარია იმოქმედებს, რა თქმა უნდა. აქ ურთიერთობა რვიანი, უსასრულოდ ფული მოვიზიდოთ, ეს არის შაქარი, რა თქმა უნდა უკვე დატვირთული, ნათქვამი, წაკითხული, რაც საჭიროა და ეს მარილი, აი აქ ხო ხედავთ, აი ეს მარილი, წინა რიტუალში გახსოვთ მგონი, ესეც ფულის მარილია, რიტუალის მარილი. აი ესეთი ვარიანტია. ჩემო გოგოებო და ბიჭებო და თქვენ გული არ დაგწყვიტეთ და აი ესე შემოვედი, აი ესე და მერე მოვაბრუნებ ხოლმე. ეხლა რაშია საქმე? მე აქ ჩავწერე რაღაცა, ერთი წუთი, აი ასე. აგიხსნით რა ხდება და რუსულად წავიკითხავ, მაგრამ ქართულად გადაგითარგმნით. ანუ ეს იცით რომ ცოტა დაღლილი ვარ მეტყობა, ხო? ურთიერთობა ყველანაირი, ეს არის სიყვარულის ტარო, ყველანაირი ურთიერთობა, ჰარმონია სიყვარულში, აბსოლუტურად თანამშრომლული მეზობლებთან, მაღაზიის კონსულტანტთან, აბსოლუტურად ეს ოჯახში რომ ფული შემოვიდეს, სიმდიდრე, ბარაქა, ეს ჩემი ბაყაყუნა გოგო გახსოვთ, ყველა მიცით როგორი ლამაზია, დრაკონის ზურგით ამყავს აქ. ძალიან 4 წელია ჩემთან არის უკვე, რაც მუშაობაშია, ნუ ესეც დატვირთულია და აქ ჰარმონია კიდე, რომ შერიგდეთ ხალხნო. დიაგნოსტიკებზე აი ხა ბოლოს მოვრჩი კიდე მაგ ამის მერე. ღმერთმა მიმრავლოს თქვენი თავი და თქვენ ჩემი. არ დიდხანს ვიყოთ, რომ ესე იგი, ფული კარგია, ეს კარგია, მაგრამ იცით რა არის? ურთიერთობები, დედა-შვილური, ბებია-შვილი-შვილური, ასევე დაძმური და ასე შემდეგ, სისხლით ნათესაური, არა სისხლით ნათესაური აი ამ ურთიერთობებს მინდა დღეს შევეხო. მოკლედ დღეს შევასრულოთ, რახანც მთვარე შესრულდა, მინდა აი ეს დაგიგვირგვინოთ, ჩემო გოგოებო და ბიჭებო და სისრულეში მოვიყვანო აი ეს თქვენი პაექრობა, აი ეს თქვენი გაუგებრობა, ნუ ეხლა ჯადოთი გაკეთებული, არა ჯადოთი გაკეთებული, ყველაფერს ჯადოსს ნუ დავარქმევთ, მოდით ბრჭყალებში, ხო? და აუცილებლად იქნება შერიგება, აუცილებლად სხვაგვარად არ შეიძლება. აქეთ ჩვენი დამხმარე ჩემი სანთელი მიდგას, ესე იყოს, რომ მაინც გამოჩნდეს კადრში. და აუცილებლად იქნება შერიგება. ნუ ჩემს რიტუალებში სხვანაირად არც ხდება ხოლმე უბრალოდ, მე არაფერს არ ვაკეთებ. მოკლედ, ეხლა აი უყურეთ, გადაგითარგმნით ჯერ ქართულად, მოიცადეთ.. ანუ რაც იყო ჩადენილი და გაკეთებული, ესე იგი, ამას ხო ეხა ერთი მიყურებ, ხო? იმას გამოვასწორებ. წაჩხუბებები, ჩხუბებები, წყენები, ცეცხლით, აი ამ ყველაფერს ნეგატივს ცეცხლით, ცეცხლში ვწვავ, ცეცხლით ვწვავ, მიხვდით ხო? ვანადგურებ. ყველაფერი რასაც ესე იგი ყველაფერს, რასაც სიყვარულში ურთიერთობაში, ნებისმიერ ურთიერთობაში, მოლაპარაკებებში ხელს ცხოვრებაში მიშლის, იმას ვანეიტრალებ, ვაბათილებ და ვაუქმებ, მიხვდით ხო? და ფერფლად ვაქცევ. როგორც ესე იგი მზე ამოდის და ხან ჩადის, ისე ჩემი აი ეს მაგია, ანუ აღსრულდება, ასრულება და აღსრულებაში შევა, მიხვდით ხო? ჩემსა და ამის შორის სიმშვიდე გაგება, ურთიერთგაგება დაისადგურებს და იბატონებს, მიხვდით ხო? ანუ ეხა მე ავანთებ, გავააქტიურებ და რუსულად ვიტყვი, კარგით, რუსულად წავიკითხავ და ყურადღებად იყავით, იმიტომ რომ ჩემმა ძველმა გამომწერებმა იციან, ახალ გამომწერებმა გამოიწერეთ არხი, რომ რეზონირდეს და ეს სანთელიც მერე შემოგვიერთდება. ანუ მე იმიტომ ვკითხულობ ხოლმე რუსულად, რომ ეხა მე არა ვარ ვალდებული ვინმეს რამე ავახსნო, უბრალოდ ვამბობ, რომ ის სიტყვები ისე უნდა დავიჭირო, ისე უნდა ვიგრძნო მე თვითონ, რომ აი ამ რვიანში, დაშაქრულში და დატვირთულ ბუმბერას ვარდისფერ მარილთან ერთად, ფულის მარილთან ერთად, იმიტომ რომ აქ მონეტები ყრია, იცით წინა რიტუალიდან, რომ ესე იგი შეივსოს ეს ყველაფერი, მიხვდით ხო? მოდით ჯერ ესე სწორად გავააქტიურებ და მერე შემოგიბრუნებთ, კარგით, რომ ცოტა მინდა რომ რუნებმაც ასე იმუშაონ, მიხვდით ხო? ასევე რუნებს ვააქტიურებ, რუნების წყობას, მადლობა რუნების ღმერთს. კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად ვიწვევ მაღალ ძალებს, ნათელ ძალებს, მთვარის ძალას, რომ აი ეს სავსე, ეს შეგივსოთ, აგავსოთ და ყველანაირად წინ და ფული და სიყვარულში რო გადახვიდეთ, მიხვდით ხო? ნუ ეს ენერგეტიკები ხო გადავა, შავი წმინდავს, ჩემი ჯადოქრული, რა თქმა უნდა, ეს უკან არანთია, მაგრამ ესეც იტვირთება თავისას ასრულებს. და ეს ლტოლვა, სასიყვარულო, მიზიდულობა და დანარჩენი რა, ფულის ენერგეტიკა, სისუფთავე და ესეც ყველანაირი ურთიერთობის აწყობა, შეწყობა, მიხვდით ხო? დალაგება, დაშოშმინება, დაწყნარება ურთიერთობის. ძალიან მაგარი რიტუალი გამოვა, გარწმუნებთ რა. გარწმუნებთ. ხო, მე ეხლა იცით რა არის? აი აქედან მინდა ერთი წუთი გადაუკიდო. ერთი წუთი. ესე მინდა და ესეა საჭირო. არ გადაყირავდეს, იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ გადაყირავდა. ვააქტიურებ რიტუალს. ოხოხო! და რამხელა დაცვებია იქით ხო ხედავთ? ჩანს ნამდვილად ესე იგი იგრძნობა უკვე, იგრძნობა, წამოვიდა დაიტვირთა. მოდით მე თან დავიწყებ მკითხვას და თქვენ სახელს რო ვიტყვი, გაგაგებინებთ ქალის და კაცის თუ ვიზეც აკეთებთ. პირველი იტყვით თქვენს და მეორე ვისთანაც გინდათ შერიგება. მიხვდით ხო? დავიწყე. Что сделано? Исправляю. Ссоры и обиды огнем выжигаю. Все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится. Между სახელი თქვენი ჯერ. И და ვისთანაც რიგდებით იმის სახელი თქვით ეხლა. Мир да лад воцарится, да будет так. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, დაიწყო უკვე მუშაობა.. დაიწყო უკვე მუშაობა. ამას აქ დავდებ. აჰა, შემოგიტრიალებთ ცოტა. მინდა რომ ჯერ სწორად რვიანებში ნახეთ რა ლამაზია უყურეთ, ოპ, აი ესეა. აი ესე. მინდა რომ ცოტა რვიანი ჩანდეს. ხო. Что сделано? Исправляю ссоры и обиды, огнем выжигаю. Все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится между თქვენი სახელი და ვისთანაც გინდათ შერიგება სახელი. Мир да лад воцарится. Да будет так. Аминь. აქ მე ვიმუშავე და ეს ცოტა გაჭუჭყიანდა, მაგრამ არა უშავს, სხვანაირად არ <laughs> მაგია არ არსებობს. აჰა, აი გადმოვიდა ცრემლები, ცრემლები, ცრემლები. დაიწყო უკვე ცრემლები. აქ არის გენაცვალე ნაფეხური, ნაფეხურზე მგონი დღეს ოი, აბა პატკლადებს აკეთებენ თუ აკეთებენ, ანახლებენ, ანახლებენ, ანახლებენ. უკან მიუბრუნოთ ეს ყველაფერი, ხო? აქ ეხა თქვენი ურთიერთობა რო გაიწმინდება, ეხა უკან ხო შავი სანთელია, ხო ხედავთ, არა? ის თან კაი ხნის ნამუშევარი, დატვირთულია, ძალიან დიდ ძალაშია. მოკლედ ყველაფერი კარგად იქნება, გოგოებო და ბიჭებო, არ ინერვიულოთ. Что сделано? Исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю. Все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится между თქვენი სახელი и ეხლა ვისთანაც შერიგება გინდათ. Мир да лад воцарится, да будет так. Аминь. ეხლა მე ჯერ კიდევ უნდა წავიკითხო რამოდენიმეჯერ, მაგრამ რას გეუნებით ეხლა? აი მთელი გულით, მთელი სულით, მთელი მონდომებით, ესე იგი, ესეც აქ გვიდგას, იცავს, მთელი მონდომებით უნდა მოინდომოთ ეხლა თქვენ, რომ აი ეს წარმოიდგინეთ, რომ იცით რა უნდა წარმოიდგინოთ, ჯერ საიდან დაიწყო თქვენი უსიამოვნება, რატო იჩხუბეთ, მიხვდით ხო? რამ გამოიწვია, ვინ გამოიწვია, რა ფაქტორებმა, მიხვდით ხო? აი ეგ წარმოიდგინეთ და თქვენ ეხლა თან სანთელს თვალი არ მოაშოროთ და თქვენ მარტო შეძვერით აი ამ სანთელში, აი ეს святой огонь, ნათელი ძლიერი ცეცხლი გაუშვით, იმაში რა ქვია, თქვენს ორგანიზმში, თქვენს გულში, გულის ჩაკრაში, ანაჰატაში, მის გულში, მის თავში და აი რომ გაუშვით მთლიანად ორგანიზმში, რომ ესე იგი გადაუვიდეს მასაც, იგრძნოს, აი ეს ისედაც იგრძნობს, მაგრამ უფრო იმუშავეთ. რიტუალი რა არის? მარტო ჩართო და უყურო ფეხი ფეხზე გადაიდო და ყავა და ჩაისვო, არ არის ეგრე და ფეხი ჯერ ფეხი ფეხზე არც უნდა გადაიდო, უნდა გახსნა, ისე რიტუალი არ იმუშავებს, ჩაკეტავ ენერგეტიკას და ხელებიც კიდე და მარტო ეს არ არის, რომ აი ჩავრთავ და მორჩა ვისმენ. არა, უნდა იმუშაო ნებისმიერ რიტუალში, უნდა იმუშაო, ნებისმიერ რიტუალზე უნდა იმუშაო, სანთელზე უნდა იმუშაო. ეხა ერთი მიყურებ, ხო? აი შენ უნდა იმუშაო აი ამაზე, შენ თვითონ უნდა მოინდომო, რომ ესე იგი ნინია რო გაძლევს ამ დატვირთულ დალოცვილი ძალებით აი ამ რიტუალს, შენ უნდა შეძვრე და უნდა იმუშაო მთლიანად, უნდა იყო ჩართული აი ამ რიტუალში, მიხვდით, ხო? გავაგრძო. აი, გავჭერი უკვე. Что сделано? Исправляю ссоры и обиды, огнем выжигаю все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится. Между თქვენი სახელი, შენი სახელი და ეხლა ვისთანაც შერიგება გინდა მისი სახელი? Мир да лад воцарится, да будет так. Аминь. იცით რა არის, ნელ-ნელა მიდის, ძალიან ნელ-ნელა მიდის სანთლები, აი სადამდეც მოინდომებს, უნდა ვიმუშაოთ, აბა რა ვქნათ. საათიც რო დაჭირდეს, ესეთი რიტუალები, ეს კი არის, ეხლა რაღაცას ზაგავარს ვკითხულობ, მაგრამ ეს უფრო მე ენერგეტიკულად მაქვს დატვირთული, მიხვდით, ხო? ანგელოზები, არხანგელების არხიც, რა თქმა უნდა, მოვიწვიე აქ. Что сделано, исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю. Все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится. Между შენი სახელი и და იმის სახელი. Мир да лад воцарится, да будет так. Аминь. იმუშავეთ სანთელზე. ოჰოჰო, აქ ისეთი ისინი მომდის მე ჩუქ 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 ტალჩუკები. ძვრები რო გარტყავს, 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 გარტყავს. იმუშავეთ. უყურეთ, იმუშავეთ, მოინდომეთ, მოინდომეთ. მოინდომეთ. გამოიწვიეთ, მოიწვიეთ, გამოიწვიეთ. Энергетикулад. Что сделано, исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю, все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится. Между თქვენი შენი სახელი и იმის სახელი, ვისაც урიგდები. Мир да лад воцарится, да будет так. Аминь. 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 იგრძნობა მთვარე როგორ მაინც თავისას შვება. აბა, აბა, აბა. უმეტესობა დაგდებული ჯადოებით ან პატკლადებით ხართ, ხო, წაჩხუბებულები. ხო, უმეტესობა კიდე სპეციალურად გაკეთებული იმ შურიანი ხალხისგან, რომ აი უბრალოდ ვერ ისვენებს, გაიგე, რომ ბედნიერი ხარ, არიან ესეთი ხალხიც, აი უბრალოდ აი ეს რაღაცა ჭამს, აი ეს შიგნით სიშავე და სიბოროტე. და ეხლა ეს ყველაფერი ხო, მერე რომ ამაზე ვიმუშავებ, ეს უყურეთ, ესენი ხო არ ტყდება, მე რამოდენმე ბევრჯერ გითხარით, ნახეთ, ძირშივე, ეს ჩვენ ხო უნდა ზევით ავიდეთ, ძირშივე, ესე იგი, გატეხილია რაღაცა ორი დღიდან დაწყებული ორ კვირამდე, აი ესეთი ვარიანტი ამოვიდა, რომ არის ნამუშევარი, მიხვდით, ხო? და გაბზარულია რა? ლტოლვა, სიყვარული და ურთიერთობა, მიხვდით? დანარჩენი სანთელი არ გაბზარულა ღმერთის წყალობით. გაბზარულა. მე ცოტა ხელში გავათფობ, რომ გადატყდეს. მანამდე უყურეთ, აი წითელმა დაიწყო, უყურეთ, წითელმა დაიწყო ჩამოსვლა. წითელმა დაიწყო სიყვარული. ეხა რა ვთქვი, გატყდა მეთქი, გადატყდა ხო ეს წითელი ხო? უყურეთ, წითელმა დაიწყო. რა მაგარია, მადლობა უფალო, მადლობა. მადლობა, დიდება შენს ძალებს. მადლობა. აბსოლუტურად ყოველი რიტუალის მერე, თუნდაც გაშლების მერე, ნუ მე ჩემზე მაქვს საუბარი, ჩემს სიტუაციაზე, ჩემს არხზე. აუცილებლად მადლობა მოუხადეთ სამყაროს, ვსილენეს, ხო? აი სამყაროს მოუხადეთ მადლობა, რომ აი ესე გეხმარებათ, რომ აი ესე მოხვდით თუნდაც ნინიასთან, შემთხვევით არაფერი არ ხდება და. მეკითხებიან ნინია იქ არა ხარ აქ არსად არა ვარ, მხოლოდ მაქვს ორი ამ არხზე YouTube-ზე ორი არხი, რომ ესე იგი, აი მწვანე, ესე იგი, ფინანსები და ჯანმრთელობა აქვს ჩაქსოვილი კიდე. ჯანმრთელობა და ფინანსები იწმინდება, ნახეთ, მიწიერმა ჩაკრებმა დაიწყეს, მაგრამ ნუ ესეც მიწიერია, მაგრამ ცოტა ეს მეოთხე ჩაკრა ეხა ცოტა შუაზმაღლაა მივხვდით, ხო და ესე იგი დაიწყო ჩაკრებმა. ნახეთ აქ როგორი სუშნას ზის. აი აქ არის სუშნასციზის, უყურეთ? ჩამოკიდებულია. აი, ჩამოდის. ჩამოკიდებულია, ჩამოდის გემრიელად. გემრიელად ჩამოდის და ჩამოდის. ნუ მწვანე მათ ჩამოვიდა. ყვითელი ჯერჯერობით გაჩარებულია. მწვანე შეუერთდა. ნუ წითელი ტირის, ფული, ჯანმრთელობა, ლტოლვა, ურთიერთობა, სიყვარული. მიხდით ხო? აქ ჩადებულია, აი, როგორ იცით, რომ აი ზიზღი რო აქვს ადამიანს, ხო იცით, ზიზღი, აი იმ დონეზე რო ეზიზღები, რომ აი ვერ იტანს, რო ბედნიერი ხარ რა, აი რო დადიხარ, რო არსებობს საერთოდ, ხო ხვდებით, აი იმასაც რო ვერ იტანს, აი ესეთი ვარიანტია ჩადებული. და ესეც გამოსწორდება. მოკლედ მუშაობს რა, წითელი მუშაობს ისევ, უყურეთ, წითელი მუშაობს ისევ, აი ნახეთ. აი და აქ ისეთი წყევლებია წაკითხული დაშორებაზე, განშორებაზე. აქ არის გუდა გუდაზე, უყურეთ, 1 2 3, ნახე როგორი პროგრამებია ზის, ესე ჭიაყელასავით, ეს არის იცით რა არის? პარაზიტია, ენერგეტიკული პარაზიტია, თავიდანვე ზევიდანვე ნახეთ, წითელში, წითელ სანთელზე ვამბობ. წითელ სანთელზე ვამბობ, არის პარაზიტი ენერგეტიკული. ნახეთ როგორ იბერება გუდა. ხო ვთქვი წეღან ზიზღი მეთქვი და აგერ დაფიქსირდა ზიზღი, უყურეთ. აქ კიდე რა არის იცით? კარტოფილი კურნოსა ცხვირს რო ეძახიან, აი ახალგაზრდა გოგოსა აქვს ეგეთი ცხვირი და ახალგაზრდა ბიჭს კიდე. უყურეთ, ეხლა აქ სისხლით წითელში ეს ერთმანეთის სისხლით ნათესავები იქნებიან. ნახეთ, კბილები ამოვიდა, კბილები, ესე იგი ვიღაცას რო თქვენ მართლა რო ეზიზღებით და აი ერთი სული აქვს რო გადაყლაპოს მიხვდით, ხო? აი ნახეთ აქაც როგორი რეები ჩამოდის, უყურეთ, ნახეთ, ოხოხო, აქ თქვენს ეს არის მამაკაცის უკაცრავად და ორგანო, რომელიც ესე იგი დაზიანებულია, პრივაროტია გაკეთებული, ატვაროტებია კიდე. ნახეთ, კიდე ამოყირაებული მამაკაცის ორგანო და აი აქაც მამაკაცის ორგანო. აქ არის ნაკვალევზი, აქ არის პატკლადები დაგდებული ჯადოები, აქ არის როგორ იცით, ეხლა წითელი ჩამოდის და როგორ იცით, ბოდიში და ჩირქისფერი ისა აქვს. აი ხო ვთქვი არა, აქ იმიტომ რომ არის ნეკრომანიაზე არის ნამუშევარი. ნუ რა არის, მკვდრებზე, საფლავზე, სულებზე, უსახელო და დაკარგული სულები მიხვდით ხო, უპატრონო სულებზეა ნამუშევარი. ნუ უკვე დაიწყო, კარგად დაიწყო. ოხოხო, გადასარევად. იცით რა მინდა? აი ესე დავდებ ცოტა ხანი, რომ რუნამ თავისი შეასრულოს, ხო? მთავარია იცით უკვე რა ხდება და მე თან მოგიბრუნებთ და მოგიტრიალებთ და როგორც ყოველთვის აგიხსნით. ესე იგი, აქ რა ხდება? ეს არის აქედან ხო ადამიანი რო დგახარ მარჯვენა მხარე, ესე იგი, აი სულ ეხლა თავშივე 1 2, როგორც აქა ეს გატყდა, აი 1 2, უყურე 1 2. უყურეთ, აი ნახეთ. ჩამოდის, ჩამოდის, ჩამოდის. აქ არის მიკრული, რა იცი, ხვლიკივით რო აქ ისა კუდი ხვლიკივით როა, აი ეს არის ზუსტად რა, ხვლიკივით როა მიწებებული. გული გულზე, ქვა ქვაზე. არ ვიცი ეხა თქვენს წინ ქვები ყრია სადმე თუ რა არის, აი იმ ქვებზე და ნაკვალევზეა თქვენ სადაც დადიხართ, ნაკვალევზეა აი ეს რაღაცა დაგდებული, დაყრილია რაღაცა, მიხვდით ხო, დაყრილი. იცით რისი სუნი მომივიდა? მენთოლი საღეჭის რეზინა რო აი კევას რო ეძახით, აი ოღონდ ძალიან ძალიან მწარე როა, აი მწვანეში როა, მწვანეში, აი წამალივით როა, ხო ხვდებით ხო? აი იმის სუნი მომივიდა. ნუ დაგდებული ჯადოა. ეხა ეს ვინ გააკეთა სისხლით ნათესავმა და ასევე ვისთანაც გქონდათ ურთიერთობა და შეწყვიტეთ ურთიერთობა, ნებისმიერს ვგულისხმობ, ნებისმიერს, იმიტომ რომ ეს არის ნებისმიერი ყველანაირი ურთიერთობის აღდგენა, შერიგება, ნახეთ რეები ხდება, ხალხნო, ნახეთ, ოპა, ნახეთ რეები ხდება, ნახეთ. ნახეთ. ნებისმიერი იმის აღდგენა ურთიერთობის. აი ნახეთ აქ. ოპა, აი ნახეთ. აი პროგრამები, ნახეთ როგორი პროგრამებია, ჩაკეტვებია, აქ მენჯები დაფიქსირდა, მენჯები, სახსრები, ნუ ჯანმრთელობაზეც, რა თქმა უნდა, ჯანმრთელობაზეც აქტიურობს ეხლა ყვითელი და წითელი ისევ ერთად. აქაც რა არის, იცი, აი რუსულად ამბობენ ხოლმე в печёнку у меня сидишь, აი ფილტვი კი არა, რა ქვია ქართულად, მე ჩანდა თირკმელებში მიზიხარო რა, აი ესეთი გამონათქვამია, მიხვდით ხო და აი იმდენად ზიზღი და იმდენი ისა და ეხლა თირკმელები რა არის ხო, წინაპრული ხაზი, ისევ სისხლით ნათესაური მხარეა, ისევ სისხლით ნათესაური მხარე, აი ნახეთ როგორი ისაა, ერთი თირკმელი, ორი თირკმელი და აქ ჩირქი, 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 ვიღაცა გლანძღავთ, ვიღაცა თქვენს ოჯახს ლანძღავს, თქვენ შვილებს ლანძღავს, მიხვდით ხო? და სპეციალურად აი ეს რამხელა თვალია, გითვალთვალებენ. ეს რა არის, იცით? მეზობელი შეიძლება ნათესავები ხო ცხოვრობენ მეზობლებიც ან და-ძმები და ასე შემდეგ ნათესავები ხო? იქედან აი ესე გაკონტროლებთ, მიხვდით ხო? დიდი გლაზოკი რო არ ნახეთ, აი იქედან იყურება, იქედან იყურება. ნახეთ როგორ ჩამოდის, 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 ძალიან კარგი. მოდი კიდე იმუშაოს, იმუშაოს, ესე. მე მანამდე კიდე წავიკითხავ და მერე გაჩვენებთ კიდევ. Что сделано, исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю. Все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится. Между შენი სახელი и და ვიზეც აკეთებ. ვისი შერიგებაც გინდა. Мир да лад воцарится, да будет так. Аминь. მუშაობს, მუშაობს, კარგად, კარგად მუშაობს. უბრალოდ ჯერ აღარ. ნახეთ, ნახეთ, წამოიღო. ნახეთ, როგორი არხებია ეს არის ღმერთო ჩემო. ეს პირდაპირ სიკვდილზეა ხალხნო გაკეთებული. ნახეთ, გწოვთ. აი ერთი არხი, ორი არხი, სამი არხი, ოთხი, ხუთი არხი. ანუ კანალები, არხებია, ესე გაზით პირდაპირ და გწოვთ. ნახეთ, ნახეთ, კიდე ჩამოდის უყურეთ, ნახეთ. ნახეთ, კიდე ჩამოდის. აი, აი, მოიცით როგორ განახო. აი, აი, ხედავთ ხო? აი, აი. ნახეთ, ნახეთ. აი ეხაც თითქოს გაზით და გჭამთ, აი შიგნიდან რო გწოვთ, შიგნიდან რო გწოვთ. ნახეთ, ნახეთ, როგორ, იცით რა არის? ჩამოკიდებული ზემოთ ხელებითაა ჩამოკიდებული ადამიანი, როგორ იცით, აი რო უკვე დამძიმებული, ანუ კუკლას გათამაშებენ და როგორ ახართ, იცით, აი თქვენი ურთიერთობა როგორ არის, იცით, აი ბეწვზე ეკიდა, ბეწვზე კიდია, ესეთი თემაც ამოდის, მიხვდით ხო? აქ მოკლედ კუკლა კუკლაზეა გაკეთებული. თითქმის თქვენს ოჯახის წევრი, ყველა ოჯახის წევრზე არის ლამის ზოგ ვარიანტზე. ითქმევა. ნახეთ აქაც როგორი, ეს არის კლიტე, ნახეთ, ესე იგი კლიტე გაიხსნა უკვე გველის თავი, ჩონჩხის თავი, ნახეთ, ხო ვთქვი არა, უსახელო იმ აქ ყური დაფიქსირდა, კიდე გისმენენ, გითვალთვალებენ, აქ ტაროს აშლევინებენ თქვენზე, როგორა ხართ, გაქვთ თუ არა, აღადგინეთ თუ არა ურთიერთობა, მიხვდით ხო? აქაც აი უყურეთ, ეს რაღაც არის ბაყაყია გომბეშო დატყლეპილი, ესე იგი გამოიყენეს მაგიაში, გამოიყენეს, მიხვდით ხო? აქ კიდე აი ეს არის, როგორ იცით, ბებერი ქალი ზის, ეს მაგიაში ყოველთვის ეს არის კალდუნია რა. ჩორნაია ვეძმა რა, დამკვეთი ვინც ასრულებს, მიხვდით ხო? და მაგრამ ნუ ყოველ ან ანახლებს და ანახლებს, ნახეთ, ანახლებს და ანახლებს, როგორი საშინელი რაღაცები ჩამოვიდა ხალხნო, ხედავთ? ნახეთ, ანახლებს და ანახლებს, რები მოდის ღმერთო ჩემო. კარგია, კარგი, კარგი, გაიწმინდოს, გაიწმინდოს. მე ხა ამას დავაყენებ, რომ გავაგრძელო კითხვა. Что сделано, исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю, все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится между შენი სახელი და ვიზეც უყურებ. Мир да лад воцарится, да будет так. Ой, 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 ამინ. ოხოხო. აქ კიდე რა არის, იცით, მაიმუნია. ვიღაცა, შეიძლება მაიმუნის წელშიც არის. ვიღაცა და ეს თასი როა ავსებული, აი აქ თასი, ნუ წყლის ნიშანი შეიძლება იყოს. აი გემაიმუნებათ, დიდი ხანია ვიღაცას, აი ძალიან, ძალიან ზიზღი აქვს თქვენი რა, რომელმაც გაგიფუჭათ ურთიერთობა ყველაფერში. ანუ მთელი ცხოვრება გაგიფუჭათ რა. უკან დაგხიათ, მინდა გითხრათ და ეს ეხლა მწვანე აქ არ უვერევი, აქ არის წითელი, უფრო წითელია, აჰა, ყვითელი მერე გაერია. ისევ წითელი მუშაობს, ნახეთ, აი. მონათესავე, მეტი მტერი არც გინდა, შენიანი რო გიმტრობს და გაგიმეტებს. უყურეთ, 1, 2 ჩამოვარდა კიდე ეს პრივაროტი, კარგია, მოიხსნა, გაიხსნა, ანუ უკვე წინ წახვედით, ნახეთ, გუდა გუდაზე გადავსებული ფიალები. ესე იგი, აი რო აივსო, ამათ, იმდენად ეზიზღებით, რომ უკვე აივსო ამათი ის, მიხვდით, ხო? ერთი კუკლა, ორი კუკლა, სამი, ხო გითხარით ოჯახზე, ან ყველამ დაიწყო კუკლებით ვარჯიში. ნახეთ, ისა კოჭია აქ, კოჭი, ძვალი, ესე იგი, რა არის, იცი, ძვალზეცაა გაკეთებული, მერე ძაღლს გადაუგდეს ან რაღაცა, ჭამს და ის რო ჭამს, ხო, მერე თქვენ ტკივილები გაქვთ, აი ესე დაგაშორეს, მიხვდით, ხო, რომ ძაღლური ურთიერთობა რო გქონდეთ, ნახე და გაქვთ კიდეც აქ ჩანს ბევრს ძაღლური ურთიერთობები. ნახეთ. კარგით, გავაგრძელებ კიდე მე. ეს როიანი იყოს, როიანი იყოს. თან წვიმს, გადასარევი ამინდი მაქვს, მოკლედ მადლობა ზეცას, მადლობა. მადლობა. Что сделано, исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю, все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия свершится между შენი სახელი и იმის სახელი. Мир да лад воцарится, да будет так. ამინ. ჩამოდის. ხო, ეს ეხლა მე ჩაკრულად მაქვს დაყოფილი, ხო, ხვდებით არა? აჰა, და ჯერ აი აქამდე მინდა ჩამოვიდეს, რომ მერე უკვე ვიმუშაო აქ. აქ ვიმუშავებ მერე. ოჰოჰო, აქ მოკლედ კიდე რა არის ახლა, გოგოებო, ბიჭებო. მე თან კამერაში ვიყურები, ხო ჩანს, კი, ჩანს. ნახეთ, პითაგორებია რა, უყურეთ. ოპა, ოპა. დატყლეპილი ისინი. იცით რა არის? გირები, მძიმე გირები რო აი ასაწონი ის რო იყო ადრე სასწორზე რო იდო ხოლმე, ვისაც წლოვანება ხელს გიწყობთ, <laughs> გემახსოვრებათ, მე თვითონ მახსოვს. უყურეთ, აი რო მძიმე ურთიერთობა, რო აღდგენას არ ექვემდებარება, მიხვდით ხო? აი იმიტომ რომ აი ეგ კუც არის, ეს კუსაც აგავს, რო იცით რა არის, ქათამზეც არის ნამუშევარი. რო იცით რა არის, აი ნელა რა, რო აი საერთოდ რომ არ დაექვემდებაროს, არ დაექვემდებაროს რა. ნუ აქ ეხლა მე აი ესეთი რაღაცა ბატკანსაც გავს რქები, ჯიხვი, აი რო ერთმანეთის რო არ გესმოდეთ, ერთმანეთის რო გაამტყუნოთ, მიხვდით ხო? რო ვერ გაიგოთ რატომ მოხდა უადგილო ადგილას, აი ყური და ყურში ჭიაყელა უყურეთ, აი ეს არის ყურის სუშნასტი ყურშიც არის წრიული, რომელიც ხელს გიშლით მოსმენაში, ერთმანეთის გაგებაში. ეს ეხლა რა არის, იცით, სტრაჟნიკი არის, უყურეთ, თავის საქმეს, კანალები, არხებია შეერთებული და აი ენერგიას ხო გწოთ, თან ნეკროტიკულია და ნეკრომანული და ესე იგი, როგორ არის, იცით, აი ცხოვრება უკან, ანუ ჩამოგკიდეს რა, ჩამოგკიდეს, მიხვდით, ხო, მარტო დაგტოვეს და ჩამოგკიდეს. და კიდე არ გეშვებიან. ნუ თან სტრაჟნიკი დგას, ესე იგი აკონტროლებს აი ამას, ვინც აკონტროლებს, მიხვდით, ხო? ვინც აკონტროლებს აი ამას. ნახეთ როგორ არის, ნახეთ, აი. აი. ნახეთ. ოპა, ოპა. ამერიკა, ევროპა. ეხლა გავუშვებ მე ამათ ამერიკაში, ევროპის ღირსები არ არიან. ხო, აი ბუშტები, ნახეთ, აი ცხელი ურთიერთობა, დაძაბული ურთიერთობა, ქაფები, საპანზეც არის გაკეთებული, ხახვია აქ კიდე ხახვზეა გაკეთებული, ჩარჭობილია კიდე, აქ ნასკები, ანუ წინდებს რო ეძახით ქართულად, მოპარულია და ერთი ქალის არის, ერთი მამაკაცის და გადახლართულია, რომ ესე იგი სხვაგან მოკლედ გაითიშა, ხედავთ როგორ თამაშობენ? გაითიშა მეგობრებო და შევაერთებ, არ არის პრობლემა. აქ შუქიც მიქვრება, რეები ხდება ხალხნო. ესე იგი, ნახეთ, რეები ხდება რა, ნახეთ, რეები ხდება, უყურეთ, ჩამოდის. არა და ინტერნეტი მაქვს, ყველაფერი მაქვს და გაითიშა. ხედავთ, რეები ხდება. ესე იგი, უკან არის აქ ისეთი ცუდი ძალები დგანან, რომ მეწინააღმდეგებიან, ეხა არ მოწონთ მე რომ აი ამას ნახეთ. გული, მეორე გულიც მოდის, ადამიანის შეკრული ხელფეხი. აქ კიდე რა არის, იცით? ბარტყია. აქ კიდე რა არის, იცით? ნაყოფია, ორსულობის შეწყვეტა, რომ არ გამრავლდეთ, რომ არ, ესე იგი, ხო, რო არ გამრავლდეთ, აი ეს ვარიანტიცაა, მიხვდით, ხო? აი ეს ვარიანტიცაა. ეკრანს უნდა ვუყურო, რომ კიდე არ გაითიშოს, რომ კი დავაჭერ, მაგრამ ხედავთ, რომ ესე იგი, როგორ პირდაპირ ჩავაჯინე? მე ეხლა ყოველთვის პირდაპირ ვაჯენ. <laughs> პირდაპირ ვაჯენ ყოველთვის. ამას აქ დავაგდებ მე ეხლა და უყურეთ. ვააქტიურებ უფლის დახმარებით. ნახეთ, როგორ უჭირს? როგორ უჭირს, ნახეთ. <laughs> რა მიკვირს, ჩამიქვრა. ჩამიქვრა, აი რა მიჭირს. არასდრე, ნუ კი ითიშება ხოლმე, მაგრამ ესე უცებ ბრახ. ესე უცებ ბრახ არა. ბრახ და ბრახ არა. მე ეხლა ფულის რუნებს, აი აქ რომ მიხატია, ავყვები მე ეხლა და უი, დავტვირთავ.. არ შვრება, ნახეთ როგორ წინააღმდეგობს, როგორ წინააღმდეგობს. აქ გადი, ბნელო ძალებო, გადი, გადი. სუშნასწებო, გადი აქედან. თიშა მეგობრებო. ნახეთ, აქ ნამდვილად არის ეს სუშნასწები. აქ პატკლადებს აკეთებენ ეხა დღეს, ნახეთ, როგორ მებრძვიან, რომ მე ესე იგი არ გავაგრძელო რიტუალი. ნუ დღეს ეხა მთვარე ყველა ეხლა შავები ხომ მუშაობენ, რომ ნორმალური ადამიანებს რო ცხოვრება მოусწრაფონ, ხო და ეხლა ვის სიამოვნებს, რომ მე ამას ვაკეთებ, ხო? არავის არ სიამოვნებს. არავის არ სიამოვნებს, რომ მე, აჰა, ქრება ნახეთ. რომ მე ამას ვაკეთებ, არ სიამოვნებთ, რატო შეგარიგონ, ხო? პირიქით უნდა გაჩხუბონ მიხვდით ხო თემას? თემას ხო მიხვდით, არა? აქ ეხლა ყველა ჯადოს აკეთებს დღეს, ყველა ისა, მაინც ცდილობენ. ჩვენ კიდე აი ამ ცუდ ენერგიებს გადავიყვანთ ფულში, ფულის ენერგიებში. ფული შემოვა, დასტატაკ იქნება, ანუ იმდენი შემოვა, რომ მშივერი არ იქნებით, თქვენც იცხოვრებთ კარგად, თქვენს ნახეთ, იცხოვრებთ კარგად და ჩაქვრა. თქვენს ახლობლებსაც, შვილებს, შვილიშვილებს, მეგობრებს, დას, დედას, ძმას აცხოვრებთ, ბედნიერები იქნებით, ჯანმრთელები იქნებით. ჯანმრთელები, აჰა, ჯანმრთელობაზეც. აქაც დააკვირდით, როგორ მუშაობს. ჯანმრთელობაზეც ჩაქვრა. ნუ ეხა მე ხო აქ შაქარი და ეს მარილიც ხო არა მაქვს ისე დაყრილი. ნახეთ, ამ სანთელსაც დააკვირდით ხალხო, რეები ხდება. ნუ მე არ მიკვირს აქ, იმიტომ რომ არის აქ ეხა ჩემს უკან დგანან დემონური ძალები, სატანური წყობა, რომელიც მე მიშლიან. მაგრამ ვერ მაჯობებ. მე არ მეშინია შენი. მე თქვენი რომ მეშინოდეს, საერთოდ ფეხსაც ვერ ავიდგავდი, რო დავიწყე სიარული. იმიტომ რომ მე უკვე ვიცოდი რისთვის მამზადებდნენ იქედანვე. და ძალიან დიდხანს მთელი ცხოვრება მოგიწევთ მაშინ ბრძოლა. სანთელი ტირის, ნახეთ, უკვე შავი ცრემლებით ტირის ხალხნო, შავი ცრემლებით. ნახეთ, რომ ფული მოვიდეს ფული, ტკბილად რომ მოიხმაროთ და რომ მოიხმაროთ ჯანმრთელობაში რომ მოიხმაროთ, მიხვდით ხო? ჯანმრთელობაში რომ მოიხმაროთ. ანუ განა რო სავამტყოფო და რაღაც, არა, აი ჯანმრთელად რომ მოიხმაროთ, ხო? ხანდახან ქართული სიტყვები მიჭირს ხოლმე. რომ მოიხმაროთ, მეგობრებო, ბა-ბა-ბა, ძალიან ის მიდის აქ. ნუ აქ ნახეთ რეები ხდება. აქ ნახეთ რეები ხდება და აქ რა დაეხატა, აბა უყურეთ. რქები ხო დაეხატა. ეშმაკი, სატანა, აი რაც მიშლის ეხლა მე ხელს, უყურეთ? რაც მიშლის მე ხელს. მე ეხლა გავააქტიურებ ამ რვიანს. გავააქტიურებ. სანთლები ისე დაფრინავენ, მე აქ საერთოდ გამოხურული მაქვს ყველაფერი. არა მაქვს ამ რიტუალზე ღია. გავააქტიურებ, მე ამას ჩავკეტავ, აი ამ რომ ესე იგი როგორ იცით, ნეგატივი ხო მიდის, ფულის ენერგიაში გადამყავს ეს ყველაფერი და რომ შერიგდეთ, უსასრულოდ რო შერიგდეთ და სულ ერთმანეთთან რო იყოთ, რო აღარ შეგიშალონ ხელი აი ამ მაგიის წარმომადგენლებმა, მიხვდით ხო? რომ ესე იგი, ნახეთ, სანთელი არ მუშაობს ხალხნო, არაფერი არ მაქვს ღია, სულ დახურული მაქვს ყველაფერი სპეციალურად. ნახეთ. ნუ ამ რვიანში დავტოვო აი ეს კარგი ენერგეტიკები, ხო? აი ეს რო დავდევი ეხლა აი ეს, ამით ავივსებით ჩვენ, შევივსებით, მიხვდით, ხო? შევივსებით. მე არ გამოვრიცხავ, რომ ამ რიტუალის მერე დაგირეკონ ან რაღაცა ინფორმაცია, რაღაცას მაინც გაიგებთ, სიზმარში მაინც ნახავთ. ძალიან ძლიერი ის არის გამოწევა რა, გამოწევა, შერიგება, იმიტომ რომ ძალით დაგაშორეს, მიხვდით ხო? ძალით დაგაშორეს. ხახნო სანთელი საერთოდ არ მუშაობს, ანუ მაღლა ადის და აი ამაზე ვამბობ, წვა არა აქვს, არ ეწვეთება დაბლა, ნახეთ რა, ლამის სალტოებში დავიჭირე უკვე სალტოებით. იმიტომ რომ არ უნდა დემონებს დღეს მე მთვარეს ვთხოვ პალნალუნიას, რომ დამეხმაროს შენი ძალებით, შენი ანგელოზებით. ლომის თანავარსკვლავედის, ლომის ძალით, ლომის, ხო? რომ ესე აღსრულდეს შერიგება აღსრულდეს. ნახეთ, სანთელი ბოლავს მარტო კი არ იწვის, არ იწვის. ნახეთ რეები ემართება, რა ხელად ცეცხლია, გუყურეთ. გუყურეთ. ეს არის კატასტროფა. კატასტროფა, კატასტროფა. აქაც ჩამოდის, დააკვირდით, ეს სუსუშნასტებია აქ რო ჩამოდის, აი ეს რაც ჩამოდის, სუსუშნასტებია. კატასტროფა. კიდე გაითიშა. კიდე გაითიშა. უკვე აი ლაპარაკიცაც არ მინდა, კიდე გაითიშა, ჩავრთე. მოკლედ რა, აი ხედავთ რეები ხდება. კიდე გაითიშა. უკვე კამერას უყურებ, თორე კიდე არ გაითიშა. მოკლედ არ ვიცი, მე ვაგრძელებდი და კიდე. მოკლედ მეგობრებო, კიდე ჩაქვრა და მე ეს თავიდან ჩავწერე. რა შეიძლება არ დაიჯეროთ, მაგრამ ჩემთან ყველაფერი სასწაულები ხდება და ვიცი რო გჯერათ. ეს ეხლა მე გავაჩერე და ისევ პალნალუნიაზე სავსე მთვარეზე ვწერ, იმიტომ რომ რამდენჯერაც გავაგრძელე და ჩავწერე, იმდენჯერ თვითონ ჩემი შესანახი ალბომი რო არის ტელეფონში, რომ მერე უნდა, ნუ როგორც ვახარისხებ და მერე ვდებ, ხო, უკვე თქვენთვის ეთერში. ჩაქვრა კი არა და გაქრა ზუსტად სამჯერ. ნუ ეს იმის ნიშანი იყო, რომ ჯერ მე კიდევ რაღაცები უნდა ჩამეტარებინა და ისევ, ესე იგი, მას მერე კიდე წინა სავსე მთვარეობის ერთი თვის წინის მერე ეს იგივენაირად მოქმედებს, როგორც ეხლა. ეგ ეს არის ჩვეულებრივი გაგრძელება, მეგობრებო. იგივე ჩემი ჩაწერილზე აი ეს სანთლები, ეს გაგრძელება იქ რაც დარჩა, შენახული მქონდა ესეც. და ესე იგი, ალბათ რომ სამყარომ ესე მითხრა, რომ ნინია მოიცადე, კიდევ მოგემატებიან გამომწერები და პალნალუნიაზე მათაც შეახვედრე. ეს როცა არ უნდა უყუროთ ყოველ წელს, 2 წლის მერე, 3 წლის მერე, 10 წლის მერე, ხო? იგივენაირად იმოქმედებს, მეგობრებო. ეს რუნები გახსოვთ ზევით, ხო ნახეთ, გავააქტიურე და ეშმაკის რქები რო დაიხატა. ხო, რა თქმა უნდა, არ უნდა ეხლა მტერს რომ მოიზიდოთ ფული, მოვიზიდოთ სიყვარული, ურთიერთობა რო გაიწმინდოს პარებსა და დაწყებაში ავღნიშნე ნებისმიერ სფეროში, ნებისმიერ ადამიანთან, შვილთან, შვილიშვილთან, პარტნიორთან, უბრალო ქალებს რო ეძახით. ნახეთ რამხელა არხია, ხედავთ? ნახეთ რამხელა არხია. რამხელა კაი, ხეთ რამხელა გველი კიდია, ეს არის არხი, აი ეხლაც რომ მუშაობენ, ჩემო კარგებო. ნახეთ. ნახეთ, არ მაცდიან რომ ვიმუშაო, ნახეთ რამხელა გველია, ხედავთ? ეს არის შავი მაგიური არხები, ახალი გაკეთებული და არ მაცდიან რომ ვიმუშაო. მაგრამ მთვარეს ვთხოვ კიდევ ერთხელ, რომ დამეხმაროს თავისი ძალებით, თავისი ყველა ანგელოზებით. და მე ეხლა აქ არ ვაპირებდი, მაგრამ რახან ესე წავიდა, ძალიან გართულდა ამ რიტუალის ჩაწერა თქვენთვის, მეგობრებო. მე აქ ლილიტსაც მოვიხმობ და ვთხოვ ლილიტს, რომ დამეხმაროს თავისი ანგელოზებით. ლილიტის ფაზაში ლილიტს ვინც მიმართა, აი აქ დამეხმაროს, რომ გავანეიტრალო მისი ძალებით ლილიტის დახმარებით, აი ეს ყველაფერი მე გავანეიტრალო, რო ახსდგეს თქვენი ურთიერთობა, რო ახსდგეს, ნახეთ უკან კიდე როგორ სისხლი, პირველი ხო ვთქვი, სისხლით ნათესავები, მეტი მტერი არც გინდა, ხო? ნახეთ როგორ იმაშვრება. არ მაცდის მუშაობას. ესე იგი მარტო იწვება, მარტო წვა არის, წვა მიმდინარეობს, მიხვდით ხო? წვა. მე ბოლავს, მე მინდა, ნახეთ როგორ ჩხუბობს. ნახეთ როგორი ერთ ფითილს როგორი ცეცხლი წაეკიდა, უყურეთ? ნახეთ და სანთელი როგორ ტირის გაშავდა, ხედავთ ცხვირთან და როგორი კაუჭია. არ მაცდის, ნახეთ, აქ არის რა, აი უყურეთ, სელაპი, თქვენი ესე იგი რომ შეუძლოდ იყოთ, სელაპი ძალიან ბევრი და დიდი ავადმყოფობებია, მძიმე ავადმყოფობებია, მკვდარზე, მიცვალებულზე მიბმა გენაცვალე, რომელსაც დღესაც, აი ეხლაც მეუბნებიან და მეც ვგრძნობ, რომ მუშაობენ, რომ მუშაობენ. ეს მე ვიმუშავე ისევ თავიდან ჩავრთე, სკეპტიკოსებს მივმართავ, თორე ჩემმა გამომწერებმა იციან. მე რომ მართლა ვმუშაობ, იმიტომ აქ ჩემ რიტუალებს ძალები და ჩავრთე ერთი თვის მანძილზე ვამუშავებდი იგივე შაქარს, იგივე რამოდენიმე სახის მარილს, როგორც აღვნიშნე აი ამ სანთლებს თვითონ, რაც დარჩენილი იყო, ვამუშავებდი და აი იქედან გამომდინარე იწერება ეხლა ისევ, არ მაცდის სანთელი, ნახეთ, არ იღვენთება, ესე იგი კატასტროფულად არ იღვენთება. მიცვალებული, აი ამაში, ხედავთ უკან, აი გაწოლილი, უყურეთ, აქ გაწოლილი. არ უნდა რომ ესე იგი ჩვენ აი ეს სიუხვე და აი ეს ჩვენია ხო, რომ შევივსოთ, არ გვაცდის, მიხვდით? არ გვაცდის. არ გვაცდის. ძალიან დიდი კაუჭი, აი ეხლაც კი. აქ ყელში ისე მომიჭირა, აქ არის მაგიური ყელსაბამი. მაგიური ყელსაბამია მოსახსნელი ბევრზე, ბევრ თქვენგანზე. მინდა გითხრათ. თუ დამაცდი, კარგი იქნება. ეს თუ არ მეყოფა, მე ავიღებ კიდე სანთელს, იმიტომ რომ კარგად მერე კიდე გასაგრძელებელია. უყურეთ, წარმოიდგინეთ ის ადამიანი, რომელიც ესე იგი თქვენ რომელთანაც შერიგება გინდათ, მეგობრებო. ნუ უფრო გავაძლიერე, მე ხედავთ აქ ცოტა შევცვალე აქაურობა წინ. გავაძლიერე უფრო და აი იმიტომ, აი აქ სულებია, აი ამაში სულებია, სულებია, მინდა გითხრათ. სულები. მიბმა აქ არის, კიდე მარტო მიბმა არა მკვდარზე. აქ არის, იცით როგორ, ეხლა გეტყვით მეუბნებიან და რასაც მე ვხედავ, ვინ ჩანია მიცვალებულთან, ჯვრის დაწერასავით ქვია რა, რომ ხო, მიგაბავენ და იქნები მკვდარი, სანამ, ესე იგი არ დაწვება ადამიანი მის გვერდით, ის ესე იგი დავეხმარო ამ წითელს ისეთ ნათესავები რა. აქ ვაიმე, სანამ ამას დავამთავრებ და გეტყვით რაღაცას, მაგრამ მე არ შემიძლია ტყუილი არ შეიძლება. ესე იგი, მიბმა არის, რომ სანამ მკვდარი არ წაიყვანს ადამიანს, ხო, ის ესე იგი არ მოგეშვება, ხო ხვდებით? და აი ეს არის ეს ჩადებული აქ. ეს არის ჩადებული. ესეთ ძლიერ პორჩებზე, ჯადოებზე გირჩევთ, რომ ცალკე მომმართოთ, იმიტომ რომ უფრო რო გაიწმინდოთ. ნუ რა თქმა უნდა, პირადი გაწმენდა უფრო სხვა არის. და ნახეთ, აქ არის კბილები, სულები, ნახეთ უკანალი, ერთმანეთზე არის გადაკრული ერთმანეთზე და მე ავიღებ კიდე ერთ სანთელს, იმიტომ რომ არ მეყოფა მე ეს, არ მეყოფა. კარგად უნდა დავხურო, კარგად უნდა დავხურო. ამ სამივესგან ჩაქრო, ნახეთ, ქრება, ქრება, ქრება. ნუ სულები და ისინი ამოვიდა რა. ნახეთ, ნახეთ, რეები ხდება, მეგობრებო. ეს წინ არის სარკისებური პროგრამა დავაყენე, ხედავთ წინ, ხო? აი ამაზე გეუნებით ვერცხლისფერი. სად არის? აი ამაზე, აი ამაზე. და რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ მოჭრილი და დაკუჭული და ის არ არის დაკეცილი. დაკეცილი სპეციალურად არის ჯვაროსნულად დათქმული მაქვს რაღაცეები. დაკეცვას დახევას, რო იცოდეთ, ბევრი მნიშვნელობა აქვს მაგიურად. აბა, ჩეკებზეც. ამიტომ ყურადღებით უნდა იყოთ ხოლმე, რომ აი როგორ ყრით ჩეკებს, როგორ ანადგურებთ და ასე შემდეგ მიხვდით, ხო? დიდი მნიშვნელობა აქვს მეგობრებო, აი ამ ყველაფერს. უფალს თქვენთან ერთად ვიწვევ ისევ, ვიწვევ ანგელოზებს, არხანგელებს. პალნალუნია მთვარე დამეხმარე, რომ მომეცი შენი ძალა, რომ ესე იგი გავხსნა აი ეს წრიული რვიანი, რომ შერიგდნენ ჯადოქრებისგან გაკეთებული, რომ შერიგდნენ ჩემი კეთილის მსურველები, კარგი გამომწერები. ნახეთ, არ მუშაობს სანთელი, მარტო ბოლავს, ხედავთ რეები ხდება? მეწინააღმდეგებიან, გამორთული მაქვს ყველაფერი, ნახეთ. არ მუშაობს, არ ეწვეთება, ხედავთ რეები? ესე იგი აქ არის დემონები, ბესი, დემონი, სუშნასტი, ლარვი, აი ეს პროგრამები ვხსნი და საიდანაც მოვიდა, ვინც გააკეთა ეს პროგრამები ჩემზე, თქვენზე, თქვენ შვილებზე, ვისთანაც გაჩხუბეს და შერიგებას ლამობთ, ხო, ამდენი წლები, ხო? ესე იგი, რა აღარ გააკეთეთ და რო აღარ გიშველათ, ხო? აი ეს ყველაფერი ერთად აი ეს ჩაიფარცხლება. იფიქრეთ იმ ადამიანზე, წარმოიდგინეთ ის ადამიანი, აი აქ, აი ამ სანთელზე წარმოიდგინეთ. როგორც დასაწყისში ვთქვი პირველ სანთელზე, აი აქ რო იდგა, წარმოიდგინეთ, როგორ, ესე იგი, გწერთ, ან თქვენ როგორ შეხვდით ერთმანეთს, ესაუბრებით, განა ისე, რომ წარსული გაიხსენოთ, არა, ნახეთ, სანთელი არ მუშაობს, აალება აქ მარტო. ნახეთ, რეებს შვრება და სპეციალურად არ მუშაობს, მაინც გავარღვევ, მაინც გავარღვევ. ეხა მე კიდე ერთხელ წავიკითხავ, მეგობრებო, წავიკითხავ აი ამ ზაგავორს და მომისმინეთ. ოპო, გადამიყირავდა აქ ყველაფერი მე. ერთი წუთი, მეგობრებო. ერთი წუთი, ნახეთ როგორი აალება აქ, აალება. აალება აქვს აქეთ დავდებ ამას და ამასაც ესე დავდებ. Что сделано? აი ამ სანთელს უყურეთ სამიანს. Что сделано? ჩაქრა, что сделано. Что сделано? Исправляю. Ссоры и обиды огнем выжигаю. Все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце воззайдет, так магия свершится. Между თქვენი სახელი გოგო ვინც უყურებთ და ეხლა ვისთანაც შერიგება გინდათ. Мир да лад воцарится, да будет так, аминь. Что сделано, то что сделано, исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю. Все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю. Как солнце возойдет, так магия სვერშიცა. Между თქვენი სახელი და იმის სახელი, ვისთანაც რიგდებით. Мир да лад воцарится, да будет так. Аминь. Что сделано, исправляю, ссоры и обиды огнем выжигаю, все, что в ладу и любви жить мешает, убираю, в прах сотворяю, как солнце возойдет, так магия свершится. Между თქვენი სახელი и ვისთანაც შერიგება გინდათ. Мир да лад воцарится, да будет так. Аминь. ვხსნი აი ამ რასორკებს, პრისუშკებს, პრისოსკებს, რაც აი ეს კანალები, არხები, აი ეს სუშნესტები, დემონები და არასასურველი მიცვალებულები, აი ეს ყველაფერი, რაც ჩაკეტილი იყო კალდუნებისგან, კალდუნიებისგან, ჩორნე მაგებისგან, ვეძმებისგან, აი ამ ყველაფერს ვხსნი, იმათ დაცვებს ვხსნი, იმათ საკეტებს, замки открываю, раскрываю და в прах сотворяю და თქვენ, მე და თქვენ კი დაცვას ვაყენებ ჩვენზე ნეპრაგვიადს და დიდ კლიტეს ვკეტავ და გასაღებს ისეთ ადგილას ვდებ, რომ აქ არ დავასახელებ, იქ ვერავინ ვერ იპოვის. და будет так, ამინ, როგორც მე აქ ვთქვი, ისეც იქნება ამინ, ამინ, ამინ. ამინ, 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 მეგობრებო, გართულდა. ოხოხო, მე აქ თავბრუ დამეხვა, აი, რასაც ქვია. რასაც ქვია, გინა, წინ გადმოვარდი. ესე იგი, გავჭერი ძალიან კარგი, ნახეთ, დაპატარავდა აი ეს თოკიც, ხო მიაქციეთ ყურადღება. ეს რაც ფულზე, ურთიერთობაზე, სისხლით ნათესავზე, თქვენ შვილებზე, თქვენ შეყვარებულზე, მეუღლეებზე, შვილიშვილებზე გაკეთებულია, ვისგანაც არის გაკეთებული. აი აქ იწვება ეხლა ეს დაფნის ფოთოლი, აი ეს ნეგატივი და უკან ვუბრუნებ არნახული სისწრაფით. არნახული სისწრაფით ბუმერანგს. ვთხოვ ბუმერანგს, რომ დაეწიოს ეს სიყვარულზე, ფულზე, დაბლა ჩაკრებზე, ანაჰატაზე და ყელის ჩაკრაზე, რაც იყო გაკეთებული. ამინ, ამინ, ამინ. ამინ, ამინ, ამინ. საიდანაც მოვიდა, იქ წავიდეს, საიდანაც მოვიდა, იქ წავიდეს. აი ამ უსასრულობაში ვკეტავ მე ეხლა მაგათ, ვკეტავ და რომ ვერ გამოვლენ აი ამ სიტუაციიდან, აი ესე წრეში წრიულად უსასრულო დროში და უსასრულო გაუგებარ დროში და წრეში ვკეტავ, რომ ვერ გამოვლენ ჩემი და თქვენი მტრები, რაც მე და თქვენ გვისურვეს, ხო, და ჩვენიანებს უსურვეს, აი იმას 1000 მაგად ვუბრუნებ. სამყაროს ვთხოვ, რომ დასაჯოს ჩემი და თქვენი მტრები მკაცრად, ძლიერად და სამართლიანად. სავსე მთვარე მაინც, ხო, პალნალუნია, სავსე მთვარე მაინც თავის აშურება, ნახეთ აქ რეები ხდება. ნუ აქ დანებია კიდე ქვევით ამოდებული, აქ დასაწვავი აღარაფერი არ არის და მაინც იწვის, ნახეთ, ეს რა არის? ნუ ჩემთან ხო ესეთი კოცონია სულ რა. რაღა უნდა დაიწვას, უკან ჩემთან შკაფები გახმაურდნენ, დადიან სულები. ნუ ეს ჩემი დამცავი სულები, რა თქმა უნდა, ყოველთვის ასეა, მადლობთ. ეხა ესე ქარივით გამიქროლა. აქ რა ვიღაცის სულმა. ჩემია ვგრძნობ, კი, ჩემია. თქვენ ნუ გეშინიათ კადრს უკან, კადრს გვერდებზე, რაც ჩანს და რაც არა ჩანს, რომ მტერმა არ ნახოს. ნახეთ, დემონები დებოში აქვთ, დებოში. ო, მოგივიდათ ბუმერანგი. ბუმერანგ გვაქვთ ხო? დაეწიე ძალიან ჩქარა, არნახული სისწრაფით მტერს, ვინც მე ეს გამიკეთა ჩემ შვილებს, ჩემს მაყურებლებს, მის შვილებს, შვილიშვილებს, მის ყველა სფეროში, რაც ესე იგი ჩვენ გაგვიკეთეს და აი ეს უკან წაიღოს, ეს მინდა დანით დავამთავრო, ეს დანაზე ავჭრი მე ახლა და მეტი იმუშავე. 30 დღე უნდა უყუროთ ამას, არც მეტი, არც ნაკლები. ყველა თითო ადამიანზე, თქვენ ვიზეც გინდათ, უნდა უყუროთ. შეგიძლიათ თავიდან მერე, მაგალითად, თქვენს მეუღლესთან გოგო ხარ და ბიჭია თქვენი მეუღლე და იქ არის გაბუტული, ხო? პირველად იმის სახელს დაასახელებთ და მერე თქვენ, რომ იმან მოინდომოს თქვენთან შერიგება, მიხვდით, ხო? აი ესე. ესე უყურეთ. ესე უყურეთ 30 დღე. ხო. აუცილებლად გამოჩნდება, აუცილებლად გამოვა. სიზმარში ნახავთ, არ გამოვრიცხავ. რაღაც სადმე მისი სახელი ამოვარდება. ოღონდ შეიძლება სხვა ადამიანი იყოს, მაგრამ მისი მსგავსი სახელი ამოვარდება, ხო ხვდებით არა? ხო ხვდებით? დაცვა. სადმე ამოვარდება მისი სახელი. ნახეთ როგორ მიშლიან ხელს. მაინც დავაყენებ. ხედავთ დაცვაზე რა მოვიდა? ნახეთ, ნახეთ. აღარ ეწოდება, მიდი, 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 მიდი. აქ ეხა იარაღი დაიხატა, აი იარაღივით გაისროლა, იარაღივით გაისროლა, იცით გოგოებო? აჰა. დაეწვეთ. იარაღივით გაისროლა მინდა გითხრათ აქ. და მტერი გაურკვევლობაში, ხელა იქსებშია, რომ გაურკვევლობაშია. ნახეთ რა, ესე იგი დამწვარე იწვის კიდე ხალხნო, ესეთ რაღაცა გაგიგიათ. დამწვარე იწვის. და აქ გამოიხატა სული, დემონები, მიცვალებულები, აი რაც მიკრული და მოკრულია, უყურეთ, უყურეთ. უყურეთ, ესე იგი დამწვარე იწვის ხალხნო. პინცეტი გამიცხელ და დამეწვა ხელი, დაიფერფლა. ნახეთ რა. მოკლედ 30 დღე უყურებთ, 30 დღე. აქ ნახეთ რეებია, ხედავთ? აი ეს სულები აქეთ, აი, ნახეთ შიგნით სულ ნახეთ გადმოტყლერზნილი, ცხვირი აქ ვიღაცას ჩაყოფილი და ეს შავი ანგელოზები აქეთ იქედან ესე ფრთებია, ნახეთ, აქედან თავია, აი ეს ნახეთ, კაცის თავი, დემონი შებრუნებული, ნახეთ, დემონი, ანუ წასვლა რო არ უნდოდა, წავიდა და ეხა ხელფეხი აი ესე ჯვაროსნულად შეეკრა, რა თქმა უნდა, ხო? ძალიან ძლიერი რიტუალია, უყურეთ მეგობრებო, არ გამოტოვოთ. მარილი ავიღე, თქვენთან ერთად უნდა დავაყარო. არ გამოტოვოთ და ხო, გამოსასყიდი იქნება. რამდენი მითხრეს, ეხა გეტყვით. 13 ლარი იქნება თითო ადამიანზე. ნუ ესეც ძალიან ცოტაა, მაგრამ ნუ რა ვქნა, ვითვალისწინებ ყველაფერს. ესე იგი, მოიწონეთ ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ. კომენტარი კი გასაგებია, მაგრამ ვიდეო მოიწონეთ, დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ აუცილებლად, რომ კარმაში ჩაგეთვლებათ დიდი პლიუსი. მოკლედ, წარმატებებს გისურვებთ, მეგობრებო მე ამას ეხა უთქვენოდ კიდე დავამთავრებ. და გელოდებით ისევ და ისევ პირად რიტუალებზე, პირად გაშლებზე, კონსულტაციაზე, დიაგნოსტიკებზე, ყავა და ტარო ერთად არის და მიყვარხართ მომავალ შეხვედრამდე..